ყიბლის რაიონის სოფელ დაბაძველში პარლამენტის თავმჯდომარემ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატობის კანდიდატი პავლე კუბლაშვილი წარადგინა. შეხვედრა მოსახლეობასთან მოცვის პლანტაციებში შედგა, სადაც მთავრობის ახალ პროგრამაზე ისაუბრეს. მეტი სარგებელი სოფელს ამ სლოგანის ქვეშ პარლამენტარებმა მოსახლეობას პარტიის სამოქმედო პროგრამა გააცნეს და რაიონში არსებული პრობლემების მოგვარებას დაპირდნენ. პარლამენტის თავმჯდომარემ ყურადღება სოფლის მეურნეობის სფეროს განვითარებაზე გაამახვილა. სამივე ეს რეგიონი არის საქართველოს კუთხეები, რომელსაც ჭირდება სწრაფი განვითარება. სამივეგან იყო ტრადიციულად განვითარებული სოფლის მეურნეობა, რომელიც შემდეგ 90-იან წლებში პრაქტიკულად განადგურდა და მოისპო. სოფელში დასახლებული ადამიანებს ჰქონდათ საშუალება, ჰქონდათ შემოსავალი, მიიღონ მეტი სარგებელი იმით, რომ ტყიბული ვითარდება, შახტები ვითარდება, ქალაქი ვითარდება, ინფრასტრუქტურა წინ მიდის და საბოლოო ჯამში მიიღონ მეტი სიკეთე ყველაფერი იმიდან, რაც ცვლილებებს უკავშირდება. ძალიან კარგია. შვილო, როგორ უკეთებიათ, მაგრამ აი რაც გაფუჭებულია და გააფუჭეს, იმას ატვარიღებენ, ჩემო კარგო. თუ კიდე ხეთყე იყოს, თუ კიდე იყოს, რომელი გლეხთან მივიდნენ და რომელი გლეხი ნახეს.